ბოლო წლებში დონალდ ტრამპის გამოჭერას ტრულ რუსეთთან მაკომპრომეტირებელ კავშირებში ცდილობდნენ, მაგრამ საბოლოოდ მეგობრული უკრაინის პრეზიდენტთან საეჭვო საუბრებში ამხილეს. სპეცსამსახურის წარმომადგენელმა, რომელმაც თანამდებობიდან გამომდინარე იცოდა, თუ რაზე ესაუბრებოდა ტრამპი ვლადიმირ ზელენსკის, უფროსობას აცნობა, რომ ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტი უკრაინელ კოლეგას 2020 წლის საპრეზიდენტო არჩევნებზე სავარაუდო კონკურენტი, ჯო ბაიდენის კომპრომეტირებაში დახმარებას თხოვდა. ალდების უარყოფის მიზნით თეთრმა სახლმა საუბრის ჩანაწერი გამოაქვეყნა. თუმცა ტრამპის ოპონენტებმა მასში დანაშაულის მტკიცებულება დაინახეს და დემოკრატიულმა უმრავლესობამ წარმომადგენელთა პალატაში იმპიჩმენტის პროცედურაც დაიწყო. ჯერ კიდევ მარტში კონგრესის კომიტეტების ხელმძღვანელი დემოკრატები პუტინთან და საუდის არაბეთის მმართველ პრინც მოჰამედ ბინ სალმანთან ტრამპის საუბრის ჩანაწერების გამოქვეყნებას ითხოვდნენ. მაშინ საუბრების თარჯიმნებიც დაკითხეს. საჯაროების დაბალანსება, რომელიც ზელენსკისთან საუბრის გამოქვეყნებას მოყვა, მხოლოდ ახალი საჯაროობით შეიძლება. ცხადია, რომ საჯაროების დონე, რომელსაც პუტინისა და ტრამპის საუბრებზე დაზვერვის კომიტეტის ხელმძღვანელი ადამ შიფი კოლეგებთან ერთად ითხოვს, ზელენსკისთან საუბრის სრული ტექსტის გამოქვეყნების შემდეგ მისი საიდუმლო ოთახში გაცნობით არ შემოიფარგლება. ჟურნალისტები, პოლიტიკოსები და ამორჩევლები მის ნახვას მოისურვებენ. თუ ზელენსკისთან ოფიციალური საუბრის გასაჯაროება შეიძლება, მით უმეტეს აუცილებელია ამის გაკეთება პუტინის შემთხვევაში. რამდენიმე საჯარო მოხელემ უკვე განაცხადა, რომ პირველი სატელეფონო საუბრის დროს ტრამპი რუსეთის პრეზიდენტს რბილად ესაუბრებოდა. არსებობს საფუძველიც. საუბრის ჩანაწერები გაიტანეს იმ ქსელიდან, სადაც ჩვეულებრივი საიდუმლო ინფორმაცია ინახება და თეთრი სახლის იზოლირებულ, კიდევ უფრო რთულად მისაწვდომ კომპიუტერულ სისტემაში გადაიტანეს, საიდანაც თავის მხრივ ადმინისტრაციამ ზელენსკისთან საუბრის ჩანაწერები გამოაქვეყნა, რომ ბაიდენის წინააღმდეგ უცხო სახელმწიფოსთან გარიგების ბრალდება გაეკარწყლებინა. რესპუბლიკელები ვალში არ დაარჩნენ. მათი ეროვნული კომიტეტის ხელმძღვანელი მოუწოდებს ბაიდენს გამოაქვეყნოს საუბრები უკრაინელ და ჩინელ პოლიტიკოსებთან. უკვე გაუგებარია, სად შეიძლება ეს პროცესი გაჩერდეს. თავად პრეზიდენტის საუბრების და თათბირების 30 წლის შემდეგ გამოქვეყნება, განსაკუთრებით საიდუმლო საუბრების გარდა, შეერთებულ შტატებში დამკვიდრებული პრაქტიკაა. ზუსტად ერთი წლის წინ ჩვენ წავიკითხეთ ამერიკელების მიერ გამოქვეყნებული კლინტონის და ელცინის საუბრების ჩანაწერები. თუმცა ორი მოქმედი პრეზიდენტის კონფიდენციალური საუბრის გამოქვეყნება ერთი მხარის გადაწყვეტილებით აბსოლუტურად ახალი სიტყვაა ტრადიციული დიპლომატიის სახალხოდ გარდაქმნის პროცესში. საკითხი, თუ რომელი უფროვნებს ამერიკის შეერთებული შტატების ეროვნულ ინტერესებს, უცხო პოლიტიკოსებთან კონფიდენციალური საუბრების შინაარსი, თუ თავად ასეთი საუბრების ჩატარების შეუძლებლობა დღეს ყურადღების მიღმა რჩება. არავინ იხსენებს სხვა პარადოქსსაც. პირველი პირების კონფიდენციალური მოლაპარაკებების გასაჯაროება ხდება იმ დროს, როდესაც სერჟანტ ბრედლი მენინგს, ჯულიან ასანჟს, ედვარდ სნოუდენს სახელმწიფო საიდუმლოებების პუბლიკაციის გამოდევნიან. ჩვენ მივეჩვიეთ, რომ საზოგადოების ინტერესების გამო იდეალისტი აქტივისტები, რომელთა გამჭვირვალობის მაღალ სტანდარტებსაც ვერც ერთი მოქმედი ხელისუფლება ვერ დააკმაყოფილებს, ცდილობენ დიპლომატიური საიდუმლოებები გაასაჯაროონ. ზოგჯერ ამას ჟურნალისტები აკეთებენ. თავად პოლიტიკური ელიტის წარმომადგენლები კი მოქმედებენ პრინციპით: არ გაუკეთო სხვას ის, რაც არ გსურს შენ გაგიკეთონ, და არ ითხოვენ საკუთარი ოპონენტების საიდუმლო საუბრების გამოქვეყნებას, თუ მათ ლეგიტიმურად მიიჩნევენ. სხვა საქმეა, როდესაც არ მიიჩნევენ. ბოლშევიკური რევოლუციის ერთ-ერთი ლოზუნგი იყო მეფის ხელისუფლების საიდუმლო შეთანხმებების გამოქვეყნება. სტუდენტებმა 1979 წელს თეირანში შეერთებული შტატების საელჩო დაიკავეს და ირანის რევოლუციურმა ძალებმა იქ არსებული დოკუმენტები გამოაქვეყნეს. ვიკილიქსამდე ეს ამერიკული დიპლომატიური დოკუმენტაციის ყველაზე დიდი გაჟონმა იყო. ამჟამინდელი ამერიკული ადმინისტრაციის საიდუმლოებებთან დამოკიდებულებიდან ჩანს, რომ ამერიკელი პოლიტიკოსების, მართველების და მოქალაქეების ნაწილი თვლის, მიუხედავად კონსტიტუციური პროცედურების დაცვისა, ტრამპის არჩევით ამერიკული ძალაუფლების ლეგიტიმურობა გარკვეულწილად შეიერღა. ამით შეიძლება აიხსნას მუდმივი გაჟონები თეთრი სახლიდან პრესაში, ტრამპის წინააღმდეგ მისივე აგენტის მიერ ანგარიშის დაწერა და კონგრესის მძალობა გამოაქვეყნოს ხელისუფლების საიდუმლოებები. ეს საზოგადოებრივი და სახელმწიფო ინტერესების ახალი გამიჯვნაა. თუ ადრე ამერიკული პოლიტიკური კლასი და პროფესიული ბიუროკრატია ერთმანეთს სახელმწიფოს და საზოგადოების თანაბარ წარმომადგენლად მიიჩნევდა და აღიარებდა, რომ კანონიერად არჩეულ ხელისუფლებას აქვს უფლება ჰქონდეს საიდუმლო ამომრჩევლისგან, დღეს მათ უფრო ასანჟის და სნოუდენის მხარეს გადაინაცვლეს და ერის ინტერესები, ეგრეთ წოდებული ცუდი ხელისუფლების ინტერესებს დაუპირისპირეს, რომლის ფორმალური კანონიერებაც ამ შემთხვევაში არაფერს ცვლის. თუმცა ტრამპი უბრალო ამორჩეულში პოპულარულია სწორედ იმიტომ, რომ ქმნის წარმოდგენას პოლიტიკოსზე, რომელიც ხალხისგან არაფერს მალავს, რასაც ფიქრობს, იმას ამბობს. ისე ჩანს, რომ მისი პოლიტიკური სულის თითოეული ამოძრავების შესახებ საზოგადოება ტვიტერიდან უფრო ადრე იგებს, ვიდრე ბიუროკრატები თახურულ თათბირებზე. მოითხოვე რა საიდუმლო დოკუმენტებზე წნომას, ოპონენტები მისამ უპირატესობას ურტყამენ. ბრძოლა ტრამპის ხილებისთვის მიმდინარეობს იმ პროცესის პარალელურად, რომელშიც ტრამპი იგივეს გაკეთებას მთელი ამერიკული პოლიტიკისთვის ცდილობს. თავად მისი გამარჯვება არჩევნებზე, ისევე როგორც ხალხთან ურთიერთობა
ურთიერთობის სტილი, ახალი უბრალოების და პირდაპირი გახსნილობის ეპოქის სიმბოლოა. და სწორედ ეს სწორხაზოვნება საკადრო პოლიტიკოსების და კვალიფიციური მართველების თვალში არის ახალი პრეზიდენტის ერთ-ერთი ოდიოზური თვისება, ძალაუფლების სისტემაში პროფესიონალების ეპოქის დასრულების სიმბოლო. კონგრესმენები და პროფესიონალი მართველები მოქალაქეების სახელით მოითხოვენ ბოქლომი მოხსნან პრეზიდენტის საიდუმლოებებს მზარდი გამჭვირვალობის ეპოქაში, როდესაც თავად მოქალაქეების მოძრაობა, აზრი, შენაძენი, ინტერესი, რეაქცია და თვითსიტყვაც პოლიტიკოსებისა და კომპანიებისთვის უფრო კარგად არის ცნობილი, ვიდრე ოდესმე და მოქალაქეებსაც იგივე სურთ პოლიტიკოსებისა და კომპანიებისგან. ოპონენტები იბრძვიან ტრამპთან იმის დასამტკიცებლად, თუ ვინ უფრო წარმოადგენს საზოგადოებას გამჭვირვალობის ეპოქაში. ტრამპი თავისი რასაც ფიქრობ იმას ვამბობ მეთოდით, თუ კონგრესმენები, რომლებიც საიდუმლო მოლაპარაკებების გასაჯაროებას მოითხოვენ. პოლიტიკოსების ახალი გამჭვირვალობის პერიოდი, როდესაც ისინი ხალხთან უფრო ახლოს ყოფნას ცდილობენ, დაემთხვა ხალხის ელიტიზადმი უნდობლობის ეპოქას. სავარაუდოდ, თავად ეს პოლიტიკური სტილი სახალხო უნდობლობის ნაპერწკალიდან დაიბადა. ამომრჩევლები მოითხოვენ, რომ პოლიტიკოსების სიტყვა საქმეს დაემთხვეს და რასაც მათ თვალებში ეუბნებიან, თვალებს მიღმაც იგივე თქვან. ამისთვის ხალხი მზად არის აიტანოს ასანჟის მსგავსი ადამიანების შეჭრა სახელმწიფო საიდუმლოებების სფეროში. ამასთან, თავად შეჭრა ყოველთვის სასურველ შედეგს არ იძლევა. ვიკილიქსზე მრავალი ათასი დიპლომატიური ფაილის პუბლიკაციამ ბევრი საინტერესო დეტალი გახსნა, თუმცა არა ამერიკის ალტერნატიული საიდუმლო საგარეო პოლიტიკა, რომელიც პრინციპულად განსხვავებული იქნებოდა რეალურისგან. ახალი გამჭვირვალობა ტექნოლოგიებია, რომლებიც ორივე მხარეს მუშაობენ. ცენტრებში, სადაც გადაწყვეტილება მიიღება უფრო მეტი იციან მოქალაქეებზე, თუმცა მოქალაქეების ცოდნაც ამ ცენტრებზე ფართოვდება. მენინგი ვერ გამოიტანდა ასანჟისთვის ათობით ათას საიდუმლო დეპეშას, ეს რომ ტრადიციული ქაღალდის დოკუმენტები ყოფილიყო და არა ფაილები სპეციალურ ქსელში შეზღუდული წვდომით, რომლის უბრალო CD-ზე ჩაწერა შეიძლება. თავად საიდუმლო მოლაპარაკებებსაც გამოუჩნდა სხვა მხარე. სავარაუდოდ, ზელენსკი არ ელოდა, რომ თეთრი სახლი ტრამპის გასამართლებლად თელ ჩანაწერს გამოაქვეყნებდა უკრაინელი პრეზიდენტის რეპლიკების ჩათვლით. ეს პრეზიდენტის ყველა თანამოსაუბრეს მოწყვეტ მდგომარეობაში აყენებს და სიტუაცია დიპლომატიური ჩიხისკენ მიჰყავს. კონფიდენციალური საუბარი, სადაც ჩვენ საჯარო განცხადებებს იმეორებ, აზრს კარგავს და თანამოსაუბრეს მხოლოდ აღიზიანებს. ნებისმიერი გადახვევა პირადი საუბრისკენ კი მისი გამოქვეყნების საფრთხის წინაშე გაყენებს. რამდენიმე წლის შემდეგ ყველაფერი უფრო გართულდება. თითოეულ პოლიტიკოს გამოყვება დაუსრულებელი ინფორმაციის შლეიფი სოციალური ქსელებიდან, გეოლოკაციები, მესენჯერში მიწერილი მესიჯები და ეს ყველაფერი წარსულში ნაამბობთან შედარებით შეიძლება ვერიფიკაციას დაექვემდებაროს. თითქოს პროფესიონალების ბრძოლას ტრამპის წინააღმდეგ დიპლომატიური პროფესია ეწირება, რომელიც საიდუმლოების გარანტიის გარეშე ძველი სახით ვერ იარსებებს. თუმცა შეიძლება ამან ხელი შეუწყოს მწვავე საკითხებზე მოლაპარაკებების მაღალი დონის პოლიტიკოსებისგან საკადრო დიპლომატების, არასაჯარო პროფესიონალი მომლაპარაკებლების დონეზე გადასვლას, რომლებიც მოქალაქეებისა და ჟურნალისტებისგან ნაკლებ ყურადღებას დაიმსახურებენ. თუ ტრამპის წინააღმდეგ ომის აზრი პროფესიონალების პოპულისტებთან დაპირისპირებაა, მაშინ პოლიტიკოსებისთვის საიდუმლოზე წვდომის უფლების შესუსტებით პროფესიონალები მოლაპარაკებების პროცესის თავის მხარეს გადახაჩვას ახდენენ. და მაშინ ბანკოს სახლის მომდევნო სერიებში FBI დაიწყებს არა გამბედავი ჟურნალისტის, არამედ საიდუმლოდ გამქრალი სახელმწიფო დეპარტამენტის არაფრით გამორჩეული მეორე მდივნის გვამის ძიებას.